მოგესალმებით, ჯამბულ კავთარაძე და მისი ბლოგი. მოკლედ, რა ნიჭიერი ბყავარ გამჩენს რა. ერთხელ ერთმა ლოთმა წაიღიღინა, ვენაცვალე ჩემს გამჩენს, რა შვილი ყავსო მამაჩემს. მოკლედ, აი დიდებული ნავი გამომივიდა, მარტო კვერცხი აკლია შიგნით. ცოტა ყველი შემომებრა წა, მაგრამ ეხა კარაქს წოუს ობამას. მოკლედ, რა ვიცი რა, რა ვიცი, აზრზე არა ვარ მე თვითონ რა. აი ესეთი დიდი ნავი გამომივიდა, ჩემო ბატონო. ეხლა გავალ და კვერცხს მოვიტან, ეს ცომი ის არის, იქე რო იყიდება, ხო იცით თქვენ? გაყინული რო იყიდება და ბლინჩიკებიც ეგეთია. ხო და აი ესეთი რაღაცა გამომივიდა რა. რავი, რა ნიჭიერი ვარ, ბიჭო, კულინარიაშიც კი. გამოიწერეთ ჩემი არხი.